აუცილებელი რო არ იყოს არ წავიდოდი. მარტო მე კი არა ჩემი ოჯახის წევს მე თვითონ არ დავტოვ სახლში რო არ მივიდნენ მასში არჩევნებზე და მონაწილეობა არ მიიღონ. ცილებლად. იმიტომ რომ ჩემი ხმა არ დაიკარგოს. და სასურველ კანდიდატს მივცე ხმა. მივდივართ რომ ავირჩიოთ ჩვენი სასურველი. პიროვნება. აზრი არ აქვს. ვერც ერთი ვერ ავიჩი, ყოველთვის მითხრეს რომ შეცდიოთ, ახლა აღარ მინდა მე კიდე შევცდე. მივდივარ, მაგრამ ჯერ არ მყავს, აღარც ვიცი კანდიდატები ვინც არიან. 150 ლარი სამალი ავიღე 3 დღე არ მყოფნის. იქნებ სიკეთე იყოს რამე ქვეყანაზე. მაგისთვის მივდივარ. კანიშნა როგორ არა? არ დავფიქრებულო. როცა ვიყამაში რა ხეირი ვნახე. აუცილებელი ხო არ ვირჩიოთ ის ხალხი, ვინც საქართველოს სიკეთეს მოუტანს. ეგარი მიზეს. ალბათ წავალა აუცილებლად. იმიტომ რომ არც ერთ არჩევნებს არ ვაცდი, რატომ დაწავიდე?